მსოფლიოში. სააგენტო როიტერმა გაავრცელა ეგრეთ წოდებული ისლამური სახელმწიფოს მებრძოლების მიერ გავრცელებული ვიდეო მასალა, რომელიც აჩვენებს ისლამისტების შეტევას დამასკოს მისადგომებთან სირიის სახელმწიფო შენაერთების წინააღმდეგ. ამასთან ერთად, დღეს გავრცელებული ინფორმაციით, ISIS-მა სავარაუდოდ გაიტაცა დამასკოს მახლობლად მდებარე ცემენტის ქარხნის 250 კაციანი პერსონალი, რომლებიც დამკვირვებლების სიტყვებით კონტაქტზე ორ შაბათის შემდეგ აღარ გამოსულან ბოდიში, მათი ბედი ჯერჯერობით უცნობია, აცხადებს ევრონიუსი. ალ-ჯაზირას ინფორმაციით, მთიან ყარაბაღში მდგომარეობა მეტნაკლებად სტაბილურია და მხარეებიც იცავენ მიღწეულ შეთანხმებას ცეცხლის შეწყვეტის შესახებ. ამ შეფასებას იზიარებს სომხური მხარეც, თუმცა აზერბაიჯანელები აცხადებენ, რომ ბოლო დღე-ღამის მანძილზე სომხებმა 115-ჯერ დაარღვეს სამშაბათს მიღწეული საზავო პირობა. ალ-ჯაზირას კორესპონდენტმა დღეს გადაიღო ის ადგილი, საიდანაც შაბათს კონფლიქტის ესკალაცია დაიწყო. კორესპონდენტის სიტყვებით, სიტუაცია რეგიონში გამწვავდა მას შემდეგ, რაც საჰაერო დრონიდან ნასროლი ჭურვები დაბა მარტა კერის უკაცრად მერის მანქანას მოხვდა. ალ-ჯაზირას მასალას ვუყურებთ. The green Ford van belongs to the mayor of this town. His name is Zabin Avelisian. ყირგიზეთში დღეს საპატიო ყარაულით აღნიშნეს 2010 წლის რევოლუციის მორიგი წლისთავი, რომლის შედეგადაც ქვეყნის პრეზიდენტი ყურბან ბეკბაკიევი იძულებული გახდა ქვეყნიდან გაქცეულიყო. ამ საპროტესტო გამოსვლებს ყირგიზეთში 100-მდე ყირგიზელი მოქალაქე შეეწირა, რომლების ხსოვნასაც დღეს ყვავილებით პატივი მიაგეს. ყოფილ პრეზიდენტს ყირგიზეთის სასამართლომ დაუსწრებლად მიუსაჯა სამუდამო პატიმრობა, თვითონ ბაკიევი კი ამჟამად მინსკში ბუდება. ეს არის რადიო თავისუფლების მიერ გავრცელებული მასალა. Bakiev was sentenced in absentia to life imprisonment in 2014 and lives in exile in Belarus. Trials of some of his senior officials are still ongoing. პრეზიდენტი ლუკაშენკო მინსკის საავტომობილო ქარხანას ეწვია, სადაც მას ბელორუსიული ავტოწარმოების ახალი მოდელები გააცნეს. როგორც ქარხანაში განაცხადეს, ბოლო პერიოდში მინსკის საავტომობილო პროდუქციას გაყიდვების დარგში პრობლემები გაუჩნდა. ამ პრობლემების გადაჭრაზე ბელორუსის პრეზიდენტმა ხანგრძლივად ილაპარაკა ქარხნის კოლექტივის წინაშე სიტყვით გამოსვლის დროს. პაკისტანელი კინემატოგრაფისტები ხელისუფლებას ოფიციალური წერილით მიმართავენ და პაკისტანურ კინოთეატრებში ინდური ბოლივუდის ფილმების აკრძალვას მოითხოვენ. მათი სიტყვებით, პაკისტანური ფილმები დაბალი ბიუჯეტის გამო ვერ უწევს კონკურენციას ინდურ კინოპროდუქციას და ეროვნული პაკისტანური კინოწარმოების გადასარჩენად აუცილებელია ფილმების ექსპორტის აკრძალვა. ალ-ჯაზირას კორესპონდენტის სიტყვებით, პაკისტანი ყოველთვის ერთი და იგივე დილემის წინაშე დგას, ანუ აერჩიოს ტრადიციები თუ წავიდეს მოდერნიზაციის გზით. With low budgets and themes that resonate with the poor. But to compete with Bollywood, budgets for Pakistan. საინტერესო ჩვენთან თუ აჩვენებენ სადმე ინდურ ფილმებს, კიდე კინოსახლში ადრე გადიოდა, მახსოვს და. მართლა, კი, ადრე გადიოდა. განხილვებიც იყო ხოლმე, ერთად დარხზე მინახავს ინდური ფილმები. სერიალები გადის, მე განხილვები რომ აი ინდური ფილმების განხილვები იყო, მე ალბათ არ მოვესწარი ამ დროს. უნდა არ ხიაღარ მახსოვს. აი გავიხსენოთ მაყურებელმა, თუ ვიცი, შეგიძლიათ მოგვაწოდოთ ეს ინფორმაცია Skype-ის მისამართი ბოქს კომუნიკატორი წერტილი ინდურ ფილმებზეც შეგვიძლია ვისაუბროთ.